1924 წლის 6 სექტემბერს, როცა აგვისტოს აჯანყების სადამსჯელო ოპერაციები მთელი სისასტიკით მიმდინარეობდა, გორის მაზრაში, სოფელ ჭალაში დეკანოზ ანდრია კარბელაშვილთან შემაშფოთებელი ცნობა მოვიდა. სოფელ მუხრანში სხვა ეჭვმიტანილებთან ერთად დაუპატიმრებიათ მისი უმცროსი ძმა, მღვდელი პეტრე კარბელაშვილი. ასაკოვანი მოძღვარი მაშინვე გაეშურა ძმის საძებნელად. ადგილზე შემზარავი სურათი დახვდა. ჩეკისტები აცხადებდნენ, რომ დაპატიმრებულები მიყავდათ გორში, სადაც გაირკვეოდა მათი ბრალეულობა. მამა ანდრიამ არ მიატოვა თანამოწმეები. გორთან ახლოს, ტირიფონას ველზე სადამსჯელო რაზმმა პატიმართა გაქცევის ინსცენირება მოაწყო და ცეცხლი გახსნა. ყველანი დახოცეს. 24 უსულო სხეული ღია ცის ქვეშ დატოვეს. მეორე დილით ახლო სოფლების მაცხოვრებლებმა საერთო საფლავი გათხარეს და მოწამეობრივად აღსრულებულები მიწას მიაბარეს. სწორედ 6 სექტემბერი, დეკანოზ ანდრიასა და მღვდელ პეტრეს მოწამეობრივად აღსრულების დღე, წმინდა სინოდის 2011 წლის 20 დეკემბრის სხდომის განჩინებით დაწესდა წმინდა ძმათა კარბელაშვილთა ხსენების დღედ. ერისა და ეკლესიის წინაშე გაწეული განსაკუთრებული ღვაწლისთვის ძმები კარბელაშვილები წმინდანთა დასში შეირაცხნენ. ეპისკოპოს სტეფანეს, დეკანოზებს პოლიევქტოს და მღვდელ ფილიმონს ეწოდათ წმინდა აღმსარებელნი. დეკანოზ ანდრიას და მღვდელ პეტრეს კი ეწოდათ წმინდა მღვდელმოწამენი. ხუთი წმინდანი ერთი ოჯახიდან. ძმებ კარბელაშვილების შესახებ საუბარი მათი ცხოვრებისა და მოღვაწეობის ეპოქით უნდა დავიწყოთ. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი სამთავისისა და გორის მიტროპოლიტი ანდრია გახლავთ. მე უფრო მოგესალმებით და მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, ერთმა დაგლოცოთ. გმადლობთ მოწვევისათვის. ჩემთვის საპატიო არის ამ წმინდანებზე საუბარი. არა მარტო იმიტომ, რომ ისინი არიან ჩვენი ეპარქიიდან, არამედ მათი მოღვაწეობის და მათი მემკვიდრეობის შეფასება ეს ნამდვილად საპატიო საქმე არის. ეპოქა, რომელშიც მათ მოუწიათ მოღვაწეობა, საკმაოდ რთული იყო. რთული იყო ქართველი ერისათვის. მოგეხსენებათ, მაშინ საქართველო იყო რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში, გაუქმებული იყო ქართლ-კახეთის სამეფო და იმერეთის სამეფო, დასავლეთ საქართველოს სამთავროები, საქართველოში გაუქმდა საპატრიარქო მმართველობა. საქართველოს ეკლესიამ დაკარგა თავისი ავტოკეფალია და გახდა რუსეთის ეკლესიის შემადგენელი ნაწილი და აი ამ ეპოქაში მიუხედავად აი ამ დიდი წინაღობისა და სიმძიმისა მოღვაწეობდნენ საოცარი ადამიანები, რომელთაც შექმნეს მე-19 საუკუნეში ის საფუძველი, რომელზედაც შემდგომ ვითარდებოდა ქართული კულტურა და ქართული მეცნიერება. მღვდელმა გრიგოლ კარბელაშვილმა და მისმა მეუღლემ ანამ 5 ვაჟი და 1 ქალიშვილი აღზარდეს: ფილიმონი, სიდონია, ანდრია, პოლიევქტოსი, ვასილი და პეტრე. სამშობლოსა და სარწმუნოების სიყვარულით აღზარდეს. მამა ვასილ კარბელაშვილი შემდგომში ეპისკოპოსი სტეფანე იგონებდა ენას სიმღერაგალობით ამოგვადგმევინა მამამ. როგორ გამოვიდნენ ძმები კარბელაშვილები მეუფეო სამოღვაწეო ასპარეზზე, რომელმაც შემდგომ აი ამდენი რამ მოიცვა. ისინი იყვნენ სოფელ ქვემო ჭალის მკვიდრნი. არის ასეთი გარდამოცემაც, რომ კარბელაშვილები არიან სოფელ კარბიდან. ეს არის გორის რაიონის სოფელი და აქედანაც მოდის გვარი. მათი ცხოვრება იყო დაკავშირებული საამილახვროსთან, თავად ამილახრებთან და სოფელ ქვემო ჭალასთან. ეს ადამიანები, როგორც მათი ცხოვრების აღწერიდან მოსჩანს, იზრდებოდნენ სოფელში და სოფლის ყოფა მათთვის იყო სრულებით ბუნებრივი. ცნობილი არის, რომ ერთ-ერთი ძმის ხარგუთანი ცნობილი იყო სოფელშიო, რომ სახნავად გამოდიოდა ყველაზე უფრო ადრეო. ფიქრობ, რომ ის რაც მათში იყო დათესილი ბავშვობიდანვე, ამან გამოიყო ნაყოფი, რომელიც უნდა გამოეყო. მსგავსად იმისა, როგორც წმინდა წერილი ბრძანებს, სადაც კეთილ მიწაზე დაეცემა მარცვალი,
იქ გამოიღებს ნაყოფს ზოგ 30, ზოგ 60 და ზოგ კიდე 100-სო. და აი ეს კეთილი მარცვალი, რომელიც დაეცა მათ სულში ამ კეთილ ნიადაგში გამოიღო 100 გამოიღო თავთავად და ეს იყო აი მათი ნიჭიერება და მათი მემკვიდრეობა, რომელიც დატოვეს. სული ჩემი დასტკბა, რა ვისმინე გალობა ჩვენი ძველებური, თქვენი ზრუნვითა და მეცადინეობით განახლებული და საამოდ შეთანხმებული. ბოდბის წმინდა ნინოს მონასტრის წინამძღვარს 1863 წელს წერდა დიმიტრი ყიფიანი. მაშინ ამ მონასტერში მეუფეო გალობას ქართული სიმღერა გალობის აღდგენა გავრცელების ამაგდარი დეკანოზი გრიგოლ კარბელაშვილი ასწავლიდა. როგორ გააგრძელეს მამის გზა შემდგომ შვილებმა. ყველა ძმა იყო სრული მგალობელი, მაგრამ მათ შორის გამორჩეული გალობის საქმეში ამაგდარები იყვნენ პოლიევკტოსი და ვასილი. ვასილმა ცნობილი არის, რომ პროფესიული განათლებაც მიიღო მოსკოვის კონსერვატორიაში, ჯერ მუსიკალურ სასწავლებელში, შემდგომ მოსკოვის კონსერვატორიაში, იმისათვის, რომ ეს საქმე უკეთესად განეხორციელებინა ქართული გალობის ჩაწერა და მისი შენახვა. ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ არის ის, რომ მათ ესმოდათ ქართული გალობის მნიშვნელობა. რომ ქართული გალობა ეს უნიკალური მოვლენა არის, ეს არის ის, რითაც ქართველი ადამიანი მიმართავს ღმერთს. კავშირი დედამიწასა და ზეცას შორის, კავშირი ხილულსა და უხილავს შორის. და საინტერესო არის თვითონ წერილი, რომელშიც ფილიმონ კარბელაშვილი ახასიათებს ქართულ გალობას. გალობა ეკლესიური არს უძლიერესი საშუალება მობიერებისათვის გულისა, მოყვანებისათვის სინანულისა ზედა კეთილსა და მაცხოვნებელსა. კეთილი გარეგანი ღვთისმსახურება დიდი წარმართებელია შინაგანისა. როგორი იყო მეუფეო მამა პოლიევკტოს და ვასილ კარბელაშვილების მონაწილეობა ეპისკოპოს ალექსანდრე ოქროპირიძის მიერ დაარსებულ ქართული გალობის აღმდგენელი კომიტეტის მუშაობაში. მამა ვასილ კარბელაშვილის ღვაწლი ქართულ-კახური საგალობლების ნოტებზე გადატანის საქმეში. როგორც ცნობილია, ძმებმა პოლიევკტოსმა და ვასილმა მოიძიეს და სხვადასხვა წლებში თანმიმდევრობით გამოსცეს ჯერ მწუხრი, შემდგომ ცისკარი, შემდგომ ჟამისწირვა იოანე ოქროპირისა. კარბელად კილო შეერქვა ამ მათ ნამოღვაწარს, მაგრამ ეს იყო ქართკახური კილო და აი მათი მეშვეობით იქნა გადარჩენილი აღმოსავლეთ საქართველოს საეკლესიო გალობის კულტურა. ეროვნულ-განმათავისუფლებელ მოძრაობაში ჩართული ქართველი საერო და სასულიერო პირები მღვდელ ფილიმონ კარბელაშვილზე ძალიან დიდი იმედებს ამყარებდნენ, მაგრამ 1879 წელს იგი მოულოდნელად გარდაიცვალა. ერთი წლის შემდეგ გარდაიცვალა მამამისი, დეკანოზი გრიგოლ კარბელაშვილი. მეუფეო, ამის შემდეგ ძმები როგორ უმკლავდებოდნენ თავისი ღვაწლით ერის სადგილარს? ორი ძმა, ანდრია და პეტრე, უმეტესად იყვნენ ქართლში დარჩენ თავიანთ მამა-პაპათა კუთხეში. ვასილი და პოლიევკტოსი მოღვაწეობდნენ თბილისში და კახეთში მოუწიათ მათ საკმაოდ დიდი დროის განმავლობაში მოღვაწეობა და ორივე აღესრულა, პოლიევკტოსი აღესრულა გურჯაანში, ხოლო ვასილი უკვე ეპისკოპოსი სტეფანე ის აღესრულა თბილისში. იყო ღვთოვანი, ავადმყოფობდა და ჯერ იყო ეპისკოპოსი ბოდბელი, შემდგომ კიდე ალავერდის ეპარქიის მდელმთავარი. მამისა და უფროსი ძმის გარდაცვალების შემდგომ მათი ცხოვრება, ვფიქრობ, არ შეცვლილა დიდად. ის საქმე, რასაც ისინი ემსახურებოდნენ, გააგრძელეს ეს საქმე. ეს საქმე იყო როგორც სამეცნიერო მოღვაწეობა, ლიტერატურული მოღვაწეობა, ასევე იყო პირდაპირ უშუალოდ მათი სამუდელო და სამოძღვრო ფუნქცია ერის დამოძღვრა კეთილზნეობაში და თვითმწინაშე სწორ ცხოვრებაში. ამას ემსახურებოდა და ეს მოსჩანს მათი ქადაგებებიდან,
მათი სიტყვიდან, რომელსაც ისინი მიმართავენ ქართულ საზოგადოებას, თუ რაოდენ დიდ მნიშვნელობას ანიჭებდნენ ისინი ქართველთა სარწმუნოებრივ ცხოვრებას, ზნეს და იმ ტრადიციას, რომელიც საუკუნეების მანძილზე იყო ქართველებს შორის. აი ამ ადამიანების ყოველი ქმედება იყო დაბეჭდილი ღმერთთან ურთიერთობით, ღმერთთან კავშირით და ღვთისაგან ბოძებული სიკეთის შემდგომ უკვე გამრავლებით დედამიწაზე. სურვილი რომ ბავშვები აღზრდილიყვნენ განათლებულნი, სურვილი რომ ქართველ ერს თავისი ფასეულობები შეენარჩუნებინა და არ დაეკარგა. ის საგანძური, რომელსაც ქართული კულტურა ქვია, იმ საგანძურის შენახვა, შენარჩუნება და გავრცელება. ამიტომაც არ შეიძლება მათი ღვაწლის დანაწევრება საერო და საეკლესიო ნაწილებად. იყო რა თქმა უნდა საქმენი, რომელიც ეკლესიაში, საეკლესიო მიმართულებით ხორციელდებოდა და იყო საქმენი, რომელსაც ჰქონდა საერო დატვირთვა და ერში, თქვათ, საერო საქმიანობის მსგავსი იყო. მე-19 საუკუნის დასასრულს და მე-20 საუკუნის დასაწყისში საქართველოს საზოგადოებრივ პოლიტიკურ და კულტურულ ცხოვრებაში არ ყოფილა არც ერთი მოვლენა, სადაც ძმები აქტიურად არ ყოფილიყვნენ ჩართულნი. მე უფრო კონკრეტულად რომ გავიხსენოთ ძმებ პოლიევქტოს და ვასილ კარბელაშვილების მონაწილეობა სამეცნიერო ექსპედიციებში, მათი თანამშრომლობა ქართულ პერიოდიკასთან, სამწერლო და სამეცნიერო მოღვაწეობა, რაც ერთიანი ქართული ცნობიერების გადარჩენას ემსახურებოდა. ძმები კარბელაშვილები იყვნენ რამოდენიმე საზოგადოების წევრები, წერა-კითხვის გავრცელების საზოგადოებისა ქართველთა შორის, საიმპერატორო არქეოლოგიური საზოგადოებისა, ქართველთა შორის ქართული გალობის აღდგენის საზოგადოებისა. ყველა საჭირბოროტო საკითხზე, რომელიც მაშინ საზოგადოებას აწუხებდა, ისინი გამოთქვამდნენ თავიანთ აზრს იმდროინდელ ჟურნალ გაზეთებში. ცნობილია მათი პუბლიცისტიკა, მათი წერილები, მათი ურთიერთობა ილია ჭავჭავაძესთან, ეპისკოპოს ალექსანდრე ოქროპირიძესთან, პატრიარქ კირიონთან, პატრიარქ ლეონიდესთან, რომელსაც ძალზე კარგად იცნობდნენ, იმ მეცნიერებთან, რომელიც იმ დროს მოღვაწეობდნენ, თედო ჟორდანიასთან, ალექსანდრე ხახანაშვილთან. ცნობილი არის, რომ პოლიევქტოსი იყო ექსპედიციაში ალექსანდრე ხახანაშვილთან და კომპოზიტორ ზაქარია ფალიაშვილთან ერთად და ეს ექსპედიცია ემსახურებოდა ქართული ისტორიის და ფოლკლორის მოძიებას და მის ჩაწერას. ვასილის ღვაწლი არის განსაკუთრებული მესხეთ ჯავახეთის უცნობი საეკლესიო ძეგლების აღმოჩენაში, მათ აღნუსხვაში და შემდგომ გამოქვეყნებაში. საქართველოს ეკლესიის იერარქთა სია იყო მათ მიერ გამოცემული რამოდენიმე ნაშრომი ჰაგიოგრაფიული ჟანრისა, აბოთფილელის ცხოვრება, წმინდა ნინოს ცხოვრება, მათ მიერ იქნა დამუშავებული და გამოცემული ცნობილი საგალობელი დაუჯდომელი პატრიარქ ნიკოლოზ გულაბერიძისა გალობა სვეტისა ცხოველისა და კვართისა საუფლოისა. მათი მოღვაწეობა ძალზე ფართე იყო და მოიცავდა ისეთ სფეროებს, როგორიც იყო პედაგოგიკა. ყველა მათგანი იყო მასწავლებელიც ამ დროს. იყო მასწავლებელიც და ეწეოდა პირდაპირ უშუალო პედაგოგიურ მოღვაწეობას. სადაც კი მიეცათ საშუალება მათ გახსნეს სასკოლო კლასები და ბავშვებს ასწავლიდნენ წერა-კითხვას და ზოგადად განათლება იყო ერთ-ერთი ქვაკუთხედი მათი მოღვაწეობისა. განათლება შექონდათ ერში და ახალგაზრდა თაობაში.
მამა პოლიევქტოს და ვასილ კარბელაშვილები საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენისათვის მებრძოლთა რიგებში თვალსაჩინო მოღვაწენი იყვნენ. როგორი იყო მეუფეო ეს ბრძოლა? როგორ დასაჯეს მაშინ მამა ვასილ კარბელაშვილი და შემახაში გადაასახლეს? ბრძოლა ძალზე რთული იყო. ქართული საზოგადოება საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენაში ხედავდა წინაპირობას სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობისა. და თუ დავაკვირდებით ჩვენს ისტორიას დავენახავთ, რომ ყველა შემთხვევაში საქართველოს ეკლესიის დამოუკიდებლობა წინ უძღოდა სახელმწიფოებრივ დამოუკიდებლობის გამოცხადებას. ასე იყო 1917 წელს, ასე იყო 1990 წელს და ამიტომაც საქართველოს ეკლესიის დამოუკიდებლობა ეს იყო სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი საკითხი შეგნებული საზოგადოებისა და მით უმეტეს ადამიანებისა, რომელთაც თავიანთი ცხოვრება შესწირეს ქვეყნისა და ეკლესიის სამსახურს. ამიტომაც ისინი თანამონაწილენი იყვნენ ყველა იმ ღონისძიების თუ იმ მისწრაფების, რომელიც მათთან ერთად განახორციელეს პატრიარქებმა კირიონმა, ლეონიდემ, ილია ჭავჭავაძემ, ალექსანდრე ხახანაშვილმა, ცაგარელმა მოძიება იმ მასალებისა და იმ მტკიცებულებისა, რომელიც ამტკიცებდა საქართველოს ეკლესიის საუკუნოვან ავტოკეფალიას. რა თქმა უნდა, ეს მისწრაფება იმპერიის მხრიდან ვერ იქნებოდა დადებითად შეფასებული. რამე თუ ამაში ხედავდნენ საშიშროებას, რა თქმა უნდა, ადამიანები, ვინც ამაზე ხმამაღლა საუბრობდნენ, ყოველთვის იყვნენ სახელმწიფო სპეციალური სამსახურების მეთვალყურეობის ქვეშ. და იყო მხოლოდ და მხოლოდ საჭირო მიზეზი, რომ მათ მიმართ გამოყენებულ ყოფილიყო რეპრესიული ზომა. და მოიძებნა ეს ზომა მამა ვასილის მიმართ ერთ-ერთი სასულიერო პირის დაკრძალვისას. დაკრძალვა გარდაიქცა მანიფესტაციად იმ დროს მყოფი წყობის წინააღმდეგ და ის გადაასახლეს შემახაში, სადაც იყო 2 წლის განმავლობაში და მასზე მოხდა თავდასხმაც. ოფიციალურ განცხადებაში იყო ნათქვამი, რომ მიზეზი ამისა იყო ის, რომ მან ერთ-ერთი მალაკანის ოჯახში მოაქცია ოჯახის დიასახლისი და განრისხებულმა მეუღლემ, ესე იგი, მას ესროლა თოფი და დაჭრა, ძიმედ დაჭრა მამა ვასილი. თუ ეს იყო მიზეზი, მაშინ შეიძლება ვთქვათ, რომ ამ ადამიანს ჰქონდა ის მადლი, რომ შეეძლო მოექცია და სექტანტური წიაღიდან გამოიყვანა ადამიანი და დაეყენებინა ის ღვთისაკენ მიმავალ ჭეშმარიტ გზაზე. ხოლო თუ ეს მხოლოდ იყო მოგონილი მიზეზი და ეს იყო მიზანდასახული თავდასხმა ამ ადამიანის მოღვაწეობის, მისი სულისკვეთების დასასამარებლად, მაშინ ჩვენ ვხედავთ პატრიოტს, რომელმაც თავისი სამშობლოს გამო სისხლით აღვარა და დაითმინა ასეთი დიდი განსაცდელი. გიხარობდნენ სიონო წმინდაო, დედაო ეკლესიათაო, ღვთის სამკვიდრებელო, რამე თუ დღეს შვილნი შენი მოვლენან შენ და შევრდომად და თაყვანისცემად. 1917 წლის 19 მარტს სიონის საპატრიარქო ტაძარში მრავალი წლის შემდეგ პირველად ჩატარებული ქართული წირვის მერე თქვა ეს სიტყვები მამა პოლიევქტოს კარბელაშვილმა. საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენის შემდეგ მამა პოლიევქტოს და ვასილ კარბელაშვილები ეკლესიის დროებით მმართველობაში მონაწილეობდნენ. მეუფეო, რა შემოგვინახა საქართველოს ეკლესიის ისტორიამ მათი მოღვაწეობის აი ამ პერიოდს? შემოგვინახა ფოტოსურათები, რომელზეც ისინი არიან აღბეჭდილნი და საქართველოს ეკლესიის პირველი კრება და მისი წევრები იყვნენ ძმები კარბელაშვილები. ასევე მონაწილეობდნენ მეორე, მესამე, მეოთხე კრების ჩატარებაში.
ანუ ყველა ის სიმძიმე, რომელიც იმ დროს გადაიტანა საქართველოს ეკლესიამ, ყველა ამ სიმძიმის თანამონაწილე და გამზიარებელნი იყვნენ ძმები კარბელაშვილები. ეს იყო ავტოკეფალიის აღდგენის და შემდგომ სახელმწიფოებრიობის აღდგენის შემდგომ ურთულესი პერიოდი და რთული ურთიერთობა საქართველოს ეკლესიისა და ნოე ჟორდანიას მთავრობას შორის. ამას მოყვა კიდევ უფრო ძიმე და რთული პერიოდი უკვე ბოლშევიკური მმართველობის და კომუნისტური რეჟიმის დამყარებისა საქართველოში. დიდად პატივცემულო ბატონო სოსო. გაგიკვირდება ძველი მასწავლებლის მოგონება და ასეთი გრძელი წერილი. რას აძლევთ ერს, როდესაც უგინებთ სჯულს, სიწმინდეს, სიფაქიზეს და უსპობთ დიდებულ კულტურას. ეს წერილი 1923 წლის 2 მაისით თარიღდება მეუფეო და ძველი მასწავლებელი მას თავის ყოფილ მოწაფეს იოსებ სტალინს უგზავნის. ამ წერილზე ცნობილია, რომ წერილი თვე არ უპასუხია სტალინს, მაგრამ პასუხი ალბათ ის იყო, რაც იყო, ხო? დავამატებ თქვენს მიერ მოყვანილ ფრაგმენტს კიდე რამოდენიმე წინადადებას. რამდენად ღრმა ანალიზს უკეთებს ვასილ კარბელაშვილი იმ მოვლენას და ადარებს სხვა ქვეყნებში განვითარებულ რევოლუციურ მოვლენებს. ეს გითხარი და გეტყვი, ვაიმ ხალხს, რომელიც ისტორიას ანგარიშს არ უწევს. განათლებას, გაურბის და ქრისტეს მოძღვრებასაც ანგარიშს არ უწევს. ყველაზე უკეთესი გადატრიალება და ნაყოფიერი მოხდა ინგლისში 1850 წელს. ქრისტიან სოციალისტების მეოხებით, იმიტომ რომ რელიგიურ მოთხოვნილებას ანგარიში გაუწიეს და იმით შეაჩერეს ნაძირალების აღზევება და შემდგომ საუბრობს საფრანგეთის რევოლუციაზე. ანუ ამ ადამიანებმა ძალიან კარგად იცოდნენ ისტორიული მოვლენები და ანალიზს უწევდნენ მას და ამ ანალიზის საფუძველზე დასკვნას აკეთებდნენ და ამას წერს თავის ნამოწაფარს. ამით ცდილობს რომ დაანახოს და თვალი აუხილოს იმ მოვლენაზე, რომელიც მოხდა იმ დროს საქართველოში. და რა თქმა უნდა მისი ტკივილი ეხება საქართველოს მდგომარეობას. ხედავს რა, რომ იდევნება ყოველივე ეროვნული იბილწება ყოველივე წმინდა და შეუძლებელი არის რომ შებილწულმა ერმა შექმნას ფასეული და ღირებული მემკვიდრეობა. 1925 წელს საქართველოს ეკლესიისთვის უმძიმეს პერიოდში საკათალიკოსო საბჭოს გადაწყვეტილებით ეპისკოპოსი სტეფანე დადგენილ იქნა ბოდბის ეპარქიის მმართველად. აი ამ რთულ პერიოდში როგორ იბრძვიან ძმები კარბელაშვილები სამღვდელოების გადარჩენილ ნაწილთან ერთად ხალხში ეკლესიური ცნობიერების გადასარჩენა. ყველა ადგილას, სადაც მსახურობდნენ ძმები კარბელაშვილები, იყო ეს ანჩისხატის ტაძარი, იყო წმინდა ბარბარეს ტაძარი ნავთლუღში, თუ ეპარქია, სადაც ისინი მოღვაწეობდნენ. უპირველეს ყოვლისა, ისინი აღასრულებდნენ თავიანთ სამღვდელო პასუხისმგებლობას. ეპარქიაში ჩასვლისთანავე ეპისკოპოსმა სტეფანემ დაიწყო ზრუნვა საეკლესიო ცხოვრების მოწესრიგებაზე, სამრევლოების გამართვაზე. შეეცადა, რომ ღვთისმსახურება გამართული ყოფილიყო და ტაძარი ყოფილიყო მოწესრიგებული და გამართული ღვთისმსახურებისათვის. ამასთან ერთად მიუხედავად იმ ძიმე ზეწოლისა, რომელსაც ახორციელებდა ბოლშევიკური ხელისუფლება, მათ არ შეუწყვეტიათ თავიანთი მსახურება და ურთიერთობა მრევლთან. მამა პოლიევქტოსი, როგორც ცნობილია, მაშინაც კი, როდესაც უკვე მოუძლურდა და ავადმყოფობა აწუხებდა, დამჯდარი მცირე ოლარით შემოსილი ისე აღასრულებდა წესებს ხალხისათვის. და თავის წერილში ეპისკოპოსი სტეფანე წერს, რომ ხელისუფლების მხრიდან ზეწოლის და გამო იქნა განთავისუფლებული ბოდბის ეპარქიიდან და ჯერ რამოდენიმე თვის მანძილზე იყო ფუნქციოდ, ხოლო შემდეგ
იქნა გამწესებული ალავერდის ეპარქიაში. ეს უკვე მეტყველებს იმის თაობაზე, რომ მისი მოღვაწეობა ხელისუფლების მხრიდან იყო შეფასებული ნეგატიურად. ანუ მისი მოღვაწეობა აქტიურობით გამოირჩეოდა და რა თქმა უნდა მოსაწონი არ იქნებოდა ბოლშევიკური მთავრობისათვის, თანაც ეს პერიოდი, ეს წლები განსაკუთრებულად მძიმე იყო საქართველოს ეკლესიისთვის. აი ამ უმძიმეს პერიოდში მოუწია მას ეპისკოპოსობა, აი ამ უმძიმეს და რთულ ვითარებაში, რომელსაც თან ეხახდა რეპრესიები და ცნობილია, რომ მამის გარდაცვალების შემდგომ 36 წელს ეპისკოპოს სტეპანეს გარდაცვალების შემდგომ მისი ორი შვილი იყო რეპრესირებული და დახვრეტილი. რა თქმა უნდა, ეს შედეგი იყო მამის მოღვაწეობის შეფასებისა ხელისუფლების მხრიდან. მეუფეო, რამდენად არის შესწავლილი ის მემკვიდრეობა, რაც წმინდა ძმებმა კარბელაშვილებმა დაგვიტოვეს? სამეცნიერო წრეებში საკმაოდ კარგად იცნობენ მათ მემკვიდრეობას, რამე თუ მათი დღიურები, მათი მიმოწერა დაცული არის ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში, მაგრამ სამწუხაროდ აი ფართო საზოგადოებისათვის მაინც ეს იყო თემა, რომელიც იყო ყოველთვის დამალული და ამაზე საუბარი დიდად არ შეიძლებოდა ვიდრე ბოლო პერიოდამდე. ახლა ამის შესაძლებლობა გვაქვს. რა თქმა უნდა, ეს მხოლოდ დასაწყისი არის მათი მოღვაწეობის და მათი სამეცნიერო მემკვიდრეობის შეფასებისა. ალბათ ჩვენი სასულიერო სასწავლებლების პირველ რიგში სემინარიის და აკადემიის სტუდენტებისათვის კარბელაშვილების მემკვიდრეობა გახდება სადიპლომო, სადისერტაციო ნაშრომების საფუძველი, მიზეზი. კარბელაშვილების მუსიკალური მემკვიდრეობა კიდევ ფასდაუდებელი არის. დღეს ამას იკვლევენ ჩვენი მუსიკოსები, რეგენტები საეკლესიო გუნდებისა და რა თქმა უნდა ესეც არ არის ეს პროცესი დასრულებული. და არა თუ დასრულებული, არამედ ახლა დაწყებული პროცესი არის. დასასრულს უახლოვდება მეუფეო ჩვენი გადაცემა და დავასრულოთ მამა ვასილ კარბელაშვილის, შემდგომში ეპისკოპოს სტეფანეს ცნობილი სიტყვებით. მე თუ მტკვითა ჩავიქოლო, ოღონდ საქართველომ გაიხაროს. ნეტავ ღმერთი მომასწრებდეს იმ დროს, რომ ჩემი სისხლი საჭირო გახდეს სამშობლოს კეთილდღეობისთვის. რა სიამოვნებით და სიხარულით დავაქცევდი და სულით ვინეტარებდიო. ამ სიტყვებში თითქოს ხუთივე ძმის სულისკვეთება გამოსჭვივის. ხუთი წმინდა ძმის, რომელთა მთელი მოღვაწეობაც იყო მოწოდება ზეცისკენ.